იმამშვიდობის და დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენს შემდეგ თემასთან, შემდეგ სტუმრებთან ერთად, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მხარდაჭერით დღეს ახალციხეში საფეხბურთო ფესტივალი იწყება. ტურნირი, ტურნირის დეტალებსა და ახალგაზრდების ხელშეწყობასთან დაკავშირებით საკითხებზე სასაუბროდ ჩვენი სტუდიის სტუმრები, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ზურა ბაზმაიფარაშვილი და ბავშვთა ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორის მოადგილე მურმან პატარაი. იმამშვიდობის და რეკლამის განმავლობაში მსჯელობდნენ ბატონები, რამდენად გადამწყვეტია საზოგადოების როლი სამინისტროს საქმიანობაში, ვერ შეჯერდნენ ამაზე. ესე იგი, ბატონი ზურაბი თვლის, რომ როგორ? მე მგონი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 9-დან 4 არის საზოგადოების წარმომადგენელი და მხოლოდ 3 სამინისტროში. სათვიროში თავისთავად სათვირო იღებს გაწოდებას, იგი საზოგადოების როლი მაქსიმალურად არის გათვალისწინებული. არის მეორე ვერსიაც. არა, მე ვეთანხმები აბსოლუტურად, უბრალოდ განსხვავებული ვერსიებიც მოვისმინე იმასთან დაკავშირებით, რომ ახან ეს არის სახელმწიფო საფსრები, ჯობია უშუალოდ სამინისტრომ გადაწყვიტოს და რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ სახელმწიფო საზოგადოების საქმეა. ხო, ხო. ესე იგი, რა გინდოდა თქვა, ხო? რა ვიცი, დაიწყე, გაგით. ბატონო ზურაბ, მოდით დავიწყოთ თქვენგან, ვინაიდან პირველად ხართ ახლა ჩვენთან სტუმრად. ესე იგი, ფესტივალი იმართება. ჩვენ გვექნება საშუალება პირდაპირ ეთერშიც კი გავესაუბროთ მათ, რომ ჩვენი კორესპონდენტი წავიდა და მე მგონი უკვე ახალციხეში. რა იგეგმება გარდა ამ საფეხბურთო შეჯიბრებისა ფესტივალის ფარგლებში? თავისთავად ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ აქ საგრანტო კონკურსი მოიგო ამ საზოგადოებამ, რომელიც ახლა ჩაატარებს უშუალოდ საფეხბურთო ჩემპიონატს, რომელიც მონაწილეობას ყობულობენ არა მარტო საქართველოს სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლები, არამედ ჩვენი საზოგადოებრივი კოლეგები თურქეთიდან და აზერბაიჯანიდან. სამწუხაროა ჩემთვის პირადად, რომ სომხეთმა აზერბაიჯანის გამო არ ვიცი მე რის გამო თქვა ვარი, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ცოტა ესეთი სხვა დონეზე უნდა იყოს ეს საკითხები და სპორტული ღონისძიებები, კულტურული ღონისძიებები არ უნდა უშლიდეს ხელს სადაც მე პირიქით უნდა ცდილობდეს ეს ინტეგრაციაში მიიღონ მონაწილეობა, რა თქმა უნდა, და უფრო დაახლოებს მათ. ცოტა გასაკვირია მათი უარი ამ შეჯიბრებაში მონაწილეობაზე, მაგრამ თავისთავად ფესტივალი თვითონ დამთავრდება ახალციხობით, რომელიც არის ბოლო დღეს და ეს არ შეიძლება მოიცავდეს მარტო სპორტულ ღონისძიებას, საქართველოს კულტურული ღონისძიებები, როგორც არის ფესტივალის პარგლებში კონცერტები, სიმღერები, სხვადასხვა ახალგაზრდული აქტივობები, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გათამაშებები, სადაც მაქსიმალური ჩართულობა იქნება მთელი ახალციხის რეგიონის და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ამ კუთხისათვის რაღაცაად გამოსოცხლების მიზნით ყველანაირი ესეთი ღონისძიება. ეს გუნდები, როგორც ვთქვით, ესე იგი არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური, ესე იგი არა მხოლოდ ახალციხეა წარმოდგენილი საფეხბურთო. რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ახალციხე არის წარმოდგენილი. რა ასაკია? ბატონო, რა ასაკობრივი ჯგუფია? ეს არის ახალგაზრდული ასაკია. თავისთავად აქ პრაქტიკულად ჩვენ ლაპარაკი იმაზე, რომ ესენი არიან მაღალი დონის პროფესიონალები, რა თქმა უნდა, არა გვაქვს და არც არის ჩვენი იდეა, რომ პროფესიონალური სპორტი სხვა სპორტია. ეს არის ზუსტად ის, რაც ახალგაზრდობის ჩართულობა უნდა იყოს მაქსიმალურად ასახული და ეს არის სამყარულო სპორტი, ჩავთვალოთ სამყარულო სპორტი, ჩასაღი ცხოვრების წესი და ასე შემდეგ, რომელიც პრიორიტეტი არის ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი. ძალიან კარგია ეს, ალბათ რეგიონის განვითარებაში დიდწილად შეიტანს ესეთი ღონისძიებები. მარტულშიც ტარდება, ხო ბატონო მურმან? რომ მოგვიყვეთ მარტულში რა ტარდება და მარტულში ანალოგიური საფეხბურთო ფესტივალი არის, ოღონდ განსხვავება არის რამოდენიმე კონკრეტულ ასპექტში. გამომდინარე იქიდან, რომ მარტო კონკრეტულად ეს ფესტივალი იმართება მარტვილის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებისთვის, იქ მონაწილეობას იღებენ სასკოლო ასაკის ახალგაზრდები და არა მარტო მონაწილეობას იღებენ, ასევე განსხვავება არის, იმიტომ რომ გოგონები ძალიან აქტიურად არიან ამას ჩართული და სხვა შორის ჩვენ დავდივართ ხოლმე მონიტორინგზე, ანუ როგორ ხორციელდება პროექტი განხორციელების პროცესში და ვაკვირდებით ხოლმე ხან ირაკლი, ხან მეხან რომელიმე ჩვენი თანამშრომელი მოგვიწია მარტულში ჩასვლა მონიტორინგის პროცესში და ნუ გაოცებული დავრჩი, ამდენად მაღალი ჩართულობა იყო თავის გულშემატკივრებით, თავის გუნდების სიმრავლით და ნუ ძალიან დახვეწილად, მათ შორის ფორმებიც რა თქმა უნდა შეძენილია, მათ შორის გათვალისწინებული იყო ყובה, გადაადგილება, ტრანსპორტირება, ეს ყველაფერი ანუ ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ხარჯებით იყო, რა თქმა უნდა, როგორც ვიცი მარტვილის მუნიციპალიტეტის ხარდაჭერაც იყო რაღაც გარკვეული წილით, თუმცა იყო საინტერესო. განსხვავებები ძირითადად იყო ასაკში, იმიტომ რომ აქ შედარებით ასაკი დაბალია, ჩაკეტილი იყო ასე თქვა მუნიციპალიტეტი
მუნიციპალიტეტის სოფლებს შორის, სკოლებს შორის იყო შეჯიბრი, ოღონდ იყო მაგალითად 9-დან მე-12 კლასის ჩათვლით, იყვნენ ასევე მაღალი, შედარებით მაღალი ასაკის ახალგაზრდები და მათ შორის იყვნენ განსაკუთრებით აქტიურები, მე ასე ვიტყვი, გოგონები. ეს პირველი ეტაპი დასრულდა მარტოში უკვე, ანუ მცირე წლოვანები, შედარებით მათ უკვე დაასრულეს ასე ვთქვათ შეჯიბრებები ერთმანეთთან და უკვე შეჯამდა ამ კუთხით პროექტი და ეხა იწყება უკვე შედარებით ზედა ასაკი. ანუ გამარჯვებული ყავს უკვე მარტოში. გამარჯვებული ყავს სამწუხაროდ არ მახსოვს რომელი ასაკი. რაიონი არის, იმიტომ რომ 15 დღის უკან დასრულდა ეს ჩემპიონატი. პრიზები რა არის გამარჯვებული? პრიზები ჯილდოდებია. ფასიანის საჩუქრები სხვათა შორის, ანუ სტიმული წახალისება, ფულად, ანუ ფულადი პრიზი არ არის, მაგრამ იყო ფასიანის საჩუქრები, იყო ანუ ტექნიკა იყო თუ არ ვწდები. აი მან სტატუსია მაინც გამსაზღვრე. აი ეს რა ყველაზე მაგარი. ფასები იყო ნაყიდი და რაღაც მსგავსი დიპლომები გადაეცა და შემდეგ, თუმცა ფასიანის საჩუქრების როგორც მახსოვს ტექნიკა იყო მცირე, რომელიც მათ შორის ერთი იყო ლეპტოპი და მე ვიცი რომ ვისაც გადასაზღვრე ბედნიერესი იყო ის ახალგაზრდა იმ დროს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახალ რეგიონში იცით რომ ბევრს არ აქვს, ბევრს კი არ უმრავლესობას არ აქვს ფასები. ხო და აი მაშინ რეგიონზე თქვა ზოგადად სამხრეთ საქართველოში რა პროექტების განხორციელებას აპირებს სამინისტრო, ანუ უკვე ახორციელებს, ნუ ეს თქვით რომ ფესტივალი გვაქვს. ფონდის მიმართულებით რასაც დავშეთ სახელმწიფო გრანტთან რასაც არის კავშირი, რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება იყოს მარტო სპორტული ღონისძიებები. ამასთანავე საერთოდ ძალიან საინტერესო პროექტმა გამოიმარჯვა. შემიძლია გითხრათ ეს პროექტი ეხება სოფლის მეურნეობას, ეგრეთ წოდებული პალმეტური მეთოდით განაშენიანება, ბაღის განაშენიანებას და სხვათა შორის, როდესაც ჩვენ ამ თემაზე რაღაც დისკუსია დავიწყეთ გამარჯვებულთან შეხვედრები და ასე შემდეგ, საკმაოდ დიდი გრანტი იყო, ვინაიდან 5 საზოგადოება ველოდა მონაწილეობას და თავისთავად ჩვენ არ გვინდა რომ სახელმწიფოული რაღაცა ისეთ მიმართულებით წასულიყო, რაცაც ადამიანი ვერ გაიგებდა. ამისათვის ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ გვერდში დავდგმოდით ამ ორგანიზაციებს, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო პროექტის საბოლოო სახეს გამოიმარჯვა და რაღაცა სერიოზული პროდუქტი მიგვეყო. ამისათვის ვთხოვეთ და ძალიან საკმაოდ ჩართული იყო სოფლის მეურნეობის სამინისტრო ჩვენთან ერთად, სოციალური პრიორიტეტური შეხვედრა გამოიმართა ჩვენთან სამინისტროში, ძალიან გვერდში დაგვიდგნენ, დაგვეხმარნენ უშუალოდ ნერგების შერჩევაში, აგრონომებიც მოიწვიეს და რამდენადაც მოიწვიეს პროექტი ძალიან დიდი წარმატებით ხორციელდება თეთრწყაროს რაიონში, რამდენიმე ჰექტარზე არის გაშენებული მარაბდაში და საკმაოდ კარგი პროდუქტიობა იქნება. რა თქმა უნდა, პირველი კითხვა მაშინ იყო, როდესაც პროდუქტს მივიღეთ, მე რა გაუკეთოთ ამ პროდუქტს, იმიტომ რომ იმ საზოგადოება, რომელიც დავსვათ გრანტს იღებს, გასაგებია ჩემთვის მათი მოტივირება, ეს გააკეთეს, აჩვენეს და საერთოდ არ აინტერესებს მე ეს პროდუქტი საწავა როგორ წავა და ჩვენგან იყო ეს წინადადება, მე მგონი არ არის ცუდი აზრი, როდესაც ჩვენ ხელმოკლე ახალგაზრდებს, სოციალურად დაუცველ ახალგაზრდებს ეგრევე ბაგებს დავეხმარებით თუნდაც პროდუქტით, ან მე მესამე ვარიანტის ვფიქრობ, რომ ვიღაცამ დავუშვათ შეძლოს ამის შეგროვება და ხარისხება გაყიდო და თუნდაც ფულადი დახმარებით საბავშვო ბაღებს. ეს მე მგონი ძალიან კარგი იდეა ესეთი. ასევე ხორციელდება სხვადასხვა პროექტები, მაგრამ ალბათ მეორე ჯობია, იმიტომ რომ პირველი ერთჯერადი გამოდის მაინც ეს პროდუქტი. პროდუქტი ერთჯერად გაშენებული ისები უკვე არსებობს რა რამდენიმე წელი ზედიზედ დიდი იმედი მაქვს რომ ან პორტუგალი ხარმე და წელიწადის განმავლობაში ტონიან პროდუქციას დაჭეცეკდია. ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩართვაზე გადავიდეთ, ახალციხიდან გვერთვება ქეთი გარსემანიშვილი ჩვენი კორესპონდენტი და ნახოთ როგორ ემზადებიან ახალციხეში ახალ ფესტივალს. დილით 7 საათზე გაქანდნენ და აი იქ არიან უკვე დილამშვიდობის ქეთი. დილამშვიდობის ქეთი. აი მოკლედ ახალციხე რომელზე იღვიძებს? აღვიძებული კი არა, მზად არიან. იმედან ელიკო მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს ახალციხის სტადიონიდან, რომელიც მასშტაბურ საფეხბურთო ტურნირს მასპინძლობს. ტურნირში მონაწილეობას საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან მოწვეული 12 სხვადასხვა გუნდი მიიღებს მონაწილეობას. უფრო დეტალურად ამ ტურნირის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ორგანიზატორს, ირაკლი ქურდაძეს. ირაკლი მოგესალმები. თქვენი ორგანიზაცია მსგავს ღონისძიებებს, სპორტულ ღონისძიებებზია საუბარი, 2007 წლიდან მოყოლებული მართავს. საინტერესოა რა მიღწევებია ამ კუთხით და ზოგადად როგორია ახალციხეში სპორტული ინფრასტრუქტურა? მოგესალმებით პირველ რიგში მესხეთის საფეხბურთო ფესტივალიდან. უკვე 5 წელია ჩვენ ვახორციელებთ მსგავს პროექტებს და მინდა გითხრათ რომ ყოველწლიურად ვითარდება და სხვა დონეზე გადადის ჩვენი პროექტები. წელს მე-6 წელია
და უკვე საერთაშორისო სტატუსი აქვს ჩვენს ფესტივალს. მინდა დავამატო, რომ ფესტივალში მონაწილეობას იღებს ასევე აზერბაიჯანის ორი გუნდი და სომხეთის ორი გუნდი. სულ ჯამში უცხოური ოთხი გუნდი იღებს მონაწილეობას. ფესტივალის მთავარი მიზანია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია ახალციხეში, მთელ საქართველოში. ჩვენ საომავლოდ ბევრ პროექტებს გეგმავთ და ვფიქრობთ, რომ ეს პროექტები დაეხმარება ზუსტად სპორტის აღორძინებას სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და ზოგადად საქართველოში. ირაკლი, ეს ღონისძიება არის ძალიან მასშტაბური და კიდევ ამ ფეხბურთის თამაშის გარდა კიდევ რა ღონისძიებები იმართება, როგორ იქნება დაჯილდოების ცერემონია, ვინ გამოავლენს გამარჯვებულებს? გარდა ფეხბურთისა, ფესტივალზე სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები იგეგმება. დღეს იქნება გახსნის ცერემონია, თეატრალიზებული, ძალიან კარგი სანახაობა მაყურებლებისთვის. იქნება სხვადასხვა გათამაშებები, სხვადასხვა პრიზები მაყურებლებისთვის. ასევე ჩვენ 30 ივნის გვექნება დაჯილდოების ცერემონია, სადაც ყველა მონაწილეს გადაეცემა მონაწილეობის დიპლომები, სიგელები და გამარჯვებულს რა თქმა უნდა თასები. და ეს არის მთავარი მიზანი ამ პროექტის, არის არა მხოლოდ გამარჯვება, არამედ მონაწილეობა, დამეგობრება მოძმეერების სომხეთის, აზერბაიჯანის, საქართველოსი, და ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. დიდი მადლობა ირაკლი, წარმატებები მინდა გისურვო. ახლა კი ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთი გუნდის ტრენერს, ბატონო ლევან. რომელ გუნდს წარმოადგენთ თქვენ და იქნებ მოგვიყვეთ, როგორი იყო ზოგადად მზადების პროცესი ამეთა საინტერესო ტურნირისთვის? ჩვენ წარმოადგენთ ასპინძის სპორტული ცენტრის გუნდს. ამზადების პროცესი იყო ძალიან კარგი. მიუხედავად ერთი თვის განმავლობაში ბავშვები თითქმის ყოველდღე ვარჯიშობდნენ, რომ მიეღოთ მონაწილეობა ამ ტურნირში. ეს ტურნირი, როგორც ბატონმა ირაკლიმ განაცხადა, 5 წელია უკვე მიმდინარეობს და ყოველწლიურად იღებდა ასპინძის გუნდი ამ ტრენინგში მონაწილეობას ფესტივალებზე. და როცა გახდება უფრო კარგი და ბევრი ფესტივალები ჩატარდება, მით უფრო კარგი იქნება, ბავშვები დამეგობრდებიან ერთმანეთთან და ყველაფერი იქნება კარგი. მეტი ბავშვი გაიზრდება უფრო საქართველოს ფეხბურთზე. დიდი მადლობა თქვენს ასევე წარმატებას გისურვებთ. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს ტურნირი 27 ივნისიდან 30 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. გამარჯვებულებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები გამოავლენენ. ახლა კი სპეციალურად ჩვენი დილის ეთერისთვის სტუდია თინეიჯერი შეასრულებს სპეციალურ ნომერს, რომელიც დაიდგა უშუალოდ ამ ღონისძიებისთვის. დიდი მადლობა ახალციხე, დიდი მადლობა ქეთი.
ეს წარმატებას მოსურვებს ახალ ციხელ, ახალ გაზრდას. ბატონო ზურაბ, ესე იგი, თქვით ხო რაღაც დავიწყეთ იმაზე საუბარი, რასაკეთებთ რეგიონის მხარდასაჭერად. თიანეთიდან მქონდა ჩართვა, გახსოვთ ხო? თიანეთელი ახალგაზრდები. საუბრობენ იმაზე, რომ გართობის ერთადერთი საშუალება ჩვენთან არის, ნუ პრინციპში არის. არა, ხო, ეგ არ უკვე. აი, რას გეუბნებათ? როგორ სპორტში გასვლა, ან თქვათ იგივე, თქვათ ფეხბურთი, ან სპორტული შეჯიბრი და აი მეტი არაფერი არ გვაქვს. აი, იგივე სამხრეთ საქართველოსთვის თუ აპირებს სამინისტრო ახალგაზრდებისთვის როგორ უნდა შეუწყოს რაღაც პროექტების განხორციელებას? მოდეს პრობლემა სამინისტრო თვითონ თავისთავად ახორციელებს პროექტებს, როგორც არის დაუშვათ ჩვენი კომპაქტურად დასახლებული რეგიონები, აზერბაიჯანელები, სომხები და ასე შემდეგ, სადაც ქართული ენა კარგად იცით, რომ მანდამაინც პრიორიტეტული არის წლების განმავლობაში და ამ რეგიონებმა ფაქტობრივად დაივიწყეს ეს ენა თუ დაკარგა თავისი მნიშვნელობა. დღეს სხვათა შორის კარგი პროექტი იყო განხორციელებული ერთი მარნეულში, თუ არც მე ბოლნისშიც გადაიანცლა ამ პროექტმა. ეს არის ამავე თამაშიც არის და ამავე დროს ქართული ენის სწავლებაც არის, ერთდროულად სად კომპიუტერული პროგრამები, სადაც ბავშვები ცდილობენ რაღაცა დროის განმავლობაში, ნუ უბრალოდ დროის არა, თვითონ განსაზღვრონ ამ დროს სწორად აკრიფონ ტექსტები კომპიუტერში და ეს არის ერთ-ერთი ხო ის როგორია ყველაფერი თამაშის სწავლება რა საერთო ჯამში. როდესაც ბავშვი არის, ბავშვს რაღაცნაირად ის უნდა გაახალისო ახალგაზრდობას, რაღაცა უნდა შეუქმნა, თუნდაც პრიზების, წახალისების, გამორჩეულობის პრინციპი და საბოლოოდ შენ საქმესაც აკეთებ და ისიც გამარჯვებულია. სამიტომ ის შენ ქვეყანაში, თავისთავად საქართველოში, ქართული ენა თუ არ ეცოდნება ადამიანს, რაღაცნაირად დაჩაგრული იქნება. ის თავის რეგიონს ვერ წინ ვერ წავა, ვერ გადავა სხვადასხვა სტრუქტურებში, ვერ აიმაყლებს თავის კვალიფიკაციას. ამას გარდა მისავე ინტერესში. რა თქმა უნდა, მისავე ინტერესია, ჩვენს ინტერესში და ეს არის თანხმედრა ინტერესების, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის. არ შეიძლება რომ მარტო შენ გაინტერესებდეს და იმას არ აინტერესებდეს. ხო, ხდება ნიჭიერი ახალგაზრდების გადინება. ასევე რა თქმა უნდა, თვითონ ჩართულობის მომენტი არის, აი ეს თვითონ ეს სწავლება, ახალგაზრდობის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამ პროექტებში ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, რაც ხორციელდება ახლა იგივე ზემოაჭარაში, რაც გახორციელდა, ეს არის უცხოენის შესწავლელი კურსები, ბევრი ახალგაზრდა დაინტერესებული, იმიტომ რომ იციან, რომ რაღაც მეტ ენას ისწავლენ, ეს მათ უფრო გაუხსნის მომავალში. ბავშვებს ახალ, რა თქმა უნდა, პროექტის ერას სწავლობენ. ასევე რაჭაში, ქვემო რაჭაში მე ძალიან გამიხარდა ეს პროექტი, რომ ხორციელდება. ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები არიან ჩართულები, თვითონ რუკა რო გააკეთონ, ასე ვთქვათ, ეგრეთ ჩვენი საინტერესო კულტურული ადგილების და ხეობების და ჯიპიერს აკეთებენ ტურისტულ რუკას და მე ჯიპიერსს მოყვება ამას და ამას მოყვება მთელი ინფრასტრუქტურის და საქართველოს განვითარება და ახალგაზრდობის ჩართულობა. რა ვიცი, მრავალი პროექტებია და მე ნამდვილად ყველაფერში ჩემი პოზიციი დადაწყებული, რომ სა ვიყო სამინისტროში, თუ დაიჭირდეს ყველა ერთ ხელს შეუწყობ ისეთ ახალგაზრდებს, როგორც ჩვენთან არიან ახლა ფონდში და ამ პროექტებს ახორციელებს. დიდი მადლობა მურმან პატარაია ზურაბ აზმეთაროშვილი იყო ჩვენთან სტუმრად. წარმატებებს გისურვებ და ახალგაზრდებო თქვენს წარმატებები ყველანი საუკეთესოები ხართ, მიუხედავად ისა ვინ გაიყარჩებს. რეკლამა ჩვენს ეთერში.